Municipalitetis meris darbaši, adgilobrivi tvitmartvelobis tsarmomadgelebma, mshobliur kalakshi dabrunebul, tsarmatebul sportsmenebs da mtsrtnel mastavlebs, madloba am formit gadauxades. Europistam soplius champions, chidaoba, dziudasa da samboshi, saxelisufleba tsarmomadgelebi shexden. Samomavlo gegmebze isaobres da morigi tsarmatebebi usurves. Rogorc vitsit, pireulis ganmadlobashi, ramodenime tsinsula da tsarmateba konda chveni sportskolis sportsmenebs, romelts misasalmebelia da misalotsia. Da, ეს ამით იამაყებ და მთელი ქვეყანა და მითუმეტ ეს პარიზ პატარა რაიონიც და ეს იქნება ალბათ მისაბაძი მაგალითი იმ ახალგაზრდებისთვის. Მუნიციპალიტეტის მერის თქმით, ღირსეულ სპორტსმენებს თავიანთი მიღწევები სათანადოდ დაუფასდებათ. Დღეს მოწვეული ყავდა ჩვენი სასიხარულო სპორტსმენები. Am ბოლო პერიოდში ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი ახალგაზრდებს შორის, სადაც ჩვენმა სპორტსმენებმა ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეს. Ფაქტიურად მძიმე წონის ფინალში შეხვედრის შანსიც კი იყო, თუმცა ოქროს და ბრინჯაოს მედალი ძალიან დიდი წარმატება არის წესდაფონის გუნდისთვის, მათ თავიანთ პიროვნულ მედლებთან ერთად გუნდური ბრინჯაოს მედალიც მიიღეს ამისათვის, როგორც გურეშიძე, ისე ტაბატაძე მართლაც საკმაოდ ისეთ ფორმაში არიან. ჩვენ მიულოცეთ ასევე ვეტერანებში მსოფლიოს ჩემპიონი გახდა ჩვენი წარმომადგენელი ძიუდოში და ამავდროულად მოქმედი სპორტსმენი ინდია ლილუაშვილი, რომელიც ვერცხლის პრიზიორი გახდა ევროპის ჩემპიონატზე სამბოში. Ასე რომ ძალიან შთამბეჭდავი წარმატება იყო და მილოცვებიც საკმაოდ ისეთნაირად მიიღეს და ნუ მერია ვალში არ დარჩება, აი ამ წარმატებას აუცილებლად აღნიშნავთ და დაუფასებთ ამ მაწვილებს. მიულოცეთ მათ მწვრთნელებსაც, იყო ამავდროულად იმ პრობლემებზეც საუბარი, რომელიც მათი ვარჯიშების დროს არის და წარმოიშვება და მოკლედ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტ წარმატებას მიაღწიონ ჩვენმა სპორტსმენებმა. Ულოცავ სპორტსმენებს, ულოცავ მათ მწვრთნელებს და ულოცავ სრულიად ზესტაფონს ბიჭების აი ესეთ დიდ წარმატებას. Სასპორტო სკოლის დირექტორი ამბობს, რომ ეს გამარჯვება ნამდვილად საამაყოა და კიდევ უფრო მეტი ხელშეწყობით და მონდომებით ისინი უკეთეს შედეგებს აჩვენებენ. Უერთები ამ დიდ სიხარულს და მინდა ყველას მიულოცავ. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში სპორტსმენებს, ეს დიდ წარმატება, ჩემ კოლეგებს ყველა მწვრთნელს, ადგილობრივს და საქართველოს ნაკრებში ყველა მწვრთნელს და უსურვო კიდევ უფრო მეტი წარმატებები და წინსვლა ცხოვრებაში. რაც შეიძლება დღევანდელ დღეს ნამდვილად სასიხარულოა. Ეს ადამიანები, რომ ხედავდით თქვენს, ამდენი ადამიანი იყო დღეს შეკრებილი და როგორ გულიანად და მთელი სული და გულით ულოცავდნენ ამ წარმატებას და იგრძნობოდა, რომ ეს არ არის თქვათ ერთი კონკრეტული ადამიანის სიხარული ან კონკრეტული მწვრთნელის ან ოჯახის. Ეს ნამდვილად მთელი ქალაქის სიხარულია და თუ ცოტა არ გავკანდნიერდებით, ეს ქვეყნის სიხარულია, იმიტომ რომ ევროპის ჩემპიონობა და პრიზიორობა ეს არ არის კონკრეტულად ერთი ადამიანის. ამიტომ მე მინდა ყველას დიდი მადლობა უთხრა დღევანდელი აი ესეთი კეთილი სურვილებისთვის, დადებითი ემოციისთვის და რა თქმა უნდა ჩვენი მერის ხელმძღვანელობას, ყველა საკრებულოს წევრებს და ვისურვებდი და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი კიდევ უფრო ასე ვთქვათ, აი ესეთი ურთიერთობები გაღმავდება, უფრო სხვა კუთხით შევხედავთ ამ ყველაფერს და უფრო უკეთესი იქნება საქმე და უკეთესად წავა, როგორც პროფესიონალურ სპორტში, ასევე იმ ადამიანებისთვის, ვისაც პატარა ბავშვები, ვისაც დღეს არ არის გარკვეული, თქვა, სწორგზაზე უნდა დადგეს და იქნება მაგალითი ეს ყველაფერი, როგორია სწორი გზით ცხოვრება და ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრება და რა ვიცი, კიდევ ერთხელ ყველას მადლობა.